ის გერმანელები ზიან, იქ ინგლისელები დაფინანსებული. სად დაჯდები? და რა გეთანხმებით, ბოდიშ გიძებთ ესეთი ვულგარული ისტორიისთვის, მართლა უბრიყულესი და სტილში რატომ დაჯდები, არ კაცი შვილი არ იცის, მაგრამ ანუ ეს კიდე იმიტომ ამ 200 წელი რაღაც სივრცეში იცხოვრე და რა თქმა უნდა არსებობს რაღაც კავშირები, რომ წარმოიშვა ზოგიერთი არც დასაგომი ბუნებრივია ინტერაქციისას, მაგრამ ეს არგუმენტი არსებობს და აქაც ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან მობილიზებულები და ფრთხილად, რომ იმ ხალხს, ვინც ამ არგუმენტის მიღებას ეთანხმება, ეგრევე არ გადაუსვათ ხაზი იმ ბრძოლისთვის, მათ შორის, რომელიც ჩვენ წინაშე დგას. ჩვენ აქაც უნდა შევძლოთ ამ არგუმენტის დამარცხება მათივე ტერიტორიაზე, რა თქმა უნდა, ყოველგვარი დათმობის გარეშე პრინციპების, არ ვგულისხმობ იმას, რომ მათ მხარეზე გადავიდეთ ამ შავრაზმულ იდეებში, ეს კატეგორიულად მიუღებელი და ეს იქნება მათი გამარჯვება სწორედ, მაგრამ ეს არგუმენტიც უნდა მივიღოთ სერიოზულად. მე მგონი ძალიან გრძელი გამომივიდა შესავალი. მე რა თქმა უნდა მინდა რომ ამ მთავარ სამ საკითხზე ვისაუბროთ, როგორ უნდა გავუპირისპირდეთ ამას. მაგრამ მინდა რომ გკითხოთ თქვენ, არ ვიცი, თქვენი აზრი არ როგორი იქნება ამ საკითხზე. მე ვისაუბრებ იმაზე, მე როგორ ვთვლი თუ თქვენ გთხოვთ, ვისაც აქვს სურვილი, რომ ამ საკითხზე თქვენი მოსაზრება მოგესმინოთ, როგორ უნდა გავუპირისპირდეთ ამ სამ ჩემი აზრით მთავარ კონკურენციას. ან იქნებ მე მეშლება რამე და აუდიტორიაში არის აზრი, რომ რაღაც სხვა საკითხი არის უფრო სახიფათო ან უფრო მნიშვნელოვანი ამ ბრძოლაში.